ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია დავით ზურაბიშვილი, წარმოადგენს რესპუბლიკურ პარტიას. ბატონ დავით, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე თქვენს ვთქვით პოზიციებს სოციალური ქსელით ვადევნებ თვალყურს და ერთ-ერთი ბოლო პოსტი Facebook-ში ასეთია, რასაც მე ვუყურებ ხელისუფლების რეაქციის გამოცნობა ნებისმიერი სახის პროტესტზე არის მარტივი. უნდა გაიხსენო წინა ხელისუფლების რეაქცია ანალოგიურ პროტესტზე, გამოაკლო სისასტიკე და ორგანიზებულობა, მიუმატო სიშტერე და ეგა. აი ამ ფორმულას თუ მიუყვებით რუსთავიორის საქმეზე და პროტესტზე ამ საქმესთან კავშირში, აი რას მივიღებთ? წინა ხელისუფლებას თავის ეს თქვა დღიურში ისეთი ფაქტები აქვს ჩაწერილი იმედის დარბევის სახით, მაგალითად, რომ ამ ხელისუფლებას ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლია ხელის გაშვერა წინა წლებზე. ანუ ამ ფორმულით რო ვიმსჯელოთ ამ კონკრეტულ საქმესთან მიმართებაში, რას მივიღებთ? Ну, я мефикро про эс формула ძალიან ზედმიწევნით შეეფერება ამ რუსთავიორის პროცესს, სასამართლო პროცესს, სადაც ხელისუფლების, ну, ჩარევა კი არა პრაქტიკულად, სასამართლოს ხარეს გამოდის ხელისუფლება ამ შემთხვევაში, გამოდის, რომელიც სტილოს მისგან დამოუკიდებელი მედიის მისაკუთრებას ელემენტარულად და რამ და აპელირება იმაზე, რომ წინათ რაღაცა წინა ხელისუფლება იქცეოდა, ცუდა დავიცი ხა ჩემთვის პირადად ეს არგუმენტი არის, ну, аргументы არის როგორ გითხრათ და სასაცილოც აღარ არის, იმიტომ რომ თუ ის ასე იქცეოდა და ნამდვილად ძალიან ძიმე იყო და მას მედიასთან მიმართ წინა ხელისუფლების დამოკიდებულება, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ის და მაშინაც ვიბრძოდი მეც და რესპუბლიკური პარტიას და ჩვენი მეგობრებს და სამოქალაქო საზოგადოებას და მაშინაც აპროტესტებდა ამის წინააღმდეგ და თუ ის ცუდი იყო შენ იგივე შეკაი ადამიანიშვილო, რატო აკეთებ მაშინ? აი ძალიან მარტივი შეკითხვაა. აი იტყვის რომ იგივე არ ვაკეთებო, აი გამოაკლებს სისასტიკეს. არა, საკეთებენ ახლა. Ну, карги, არ შევარდენ და თქვა თოფი არ უსურია და იქ არ დააწვინეს ჟურნალისტები იატაკზე, მაგრამ სასამართლოს ძალით შეკერილი საქმით პრაქტიკულად აპირებენ მისაკუთრონ მიმადგან და მოუკიდებელი ტელევიზია. ხა დამოუკიდებელი ტელევიზია რას ნიშნავს და დამოუკიდებელი მედია რას ნიშნავს? ხა ნებისმიერ წავიდნენ სათავე წაიკითხონ რაღაცა, ჩახედონ რაღაც განმარტებებს, როგორ არის ეს საერთაშორისო პრაქტიკაში, თუნდაც მიღებული ეს არის, ეს ნიშნავს ხელისუფლებისგან, სახელმწიფოსგან დამოუკიდებელს. ის ხა რომელიმე ოპოზიციურ ძალის ინტერესებს, ასე ვთქვათ, განასიტყვებს, თუ არ განასიტყვებს, თუ უბრალოდ პოზიციურია, თუ საერთოდ ვიღაცა ფლობელის ინტერესებშია და ვიღაც კონკრეტული ადამიანს, ეს არ არის სახელმწიფოს საქმე. სახელმწიფოსგან, სასამართლოსგან სამართლიანი არის ის, რაც არის კანონიერი. რაც არის უკანონო და რაც არის კანონზე ზევით, ეხლა ვიღაცამ გადაწყვიტოს, აი ესა სამართლიანი და ის არ არის. ასე სახელმწიფო არ შენდება, ასე სახელმწიფო ვერ განვითარდება. კარგი, ბატონ დავით, მე თქვენ მოგეთ თქვენს სოციალურ ქსელში მოგეთ აქტიურად გადევნებ თვალყურს და ასეთ პოლემიკასაც თქვა შევესწარი, ჯიგრულად ვის ეკუთვნის რუსთავიორი და სამართლებრივად ვის ეკუთვნის? აი თქვენ ამბობთ რომ სამართლიანი არის ის, რაც კანონიერია, იმიტომ რომ აი ბევრს დაობე რომ ეხლა ხო ვიცით რომ სააკაშვილმა იმ ადამიანებს წაართვა და იქ ფლობელები იყვნენ, დაფუძნებლები არხის ვინც იყვნენ და თუ ეს ვიცით ეხლა წართმეული უკან უნდა დაბრუნდეს და ასე შემდეგ. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ სამართლიანი ჯიგრულად შეიძლება რაღაც არის, მაგრამ ეს სამართლებრივად ასე არ არის? ამას ამბობთ? არა, ეს ცოტა ფორტული შემთხვევაა კონკრეტულად რუსთავიორი, შეიძლება ასეც იყოს, ხა ყველამ ვიცოდეთ და უამრავი შემთხვევა იყო, იგივე წინა ხელისუფლების მომენტს რომ გარვიხსენოთ სიტუაცია, ხა ბევრი არის ეს შემთხვევა, როდესაც ადამიანებს გონება ჩამოართვეს ასე ზეწოლის ნიშნით, სამართლებრივად თითქოს ყველაფერი სწორად იყო, მაგრამ რეალურად ეს იყო წართმეული გონება. ხა არაერთ შემთხვევა ვიცით ასეთი შუაღამეს რომ უფორმებდნენ სახელმწიფოს, ხო ეს სხვა ამბავია კიდე. აქ ეგრეთ წოდებული ჯიგრულად და ასე კაგების ამბავში თუ შეიძლება ასე იყოს, ცოტა სასაცილოა ამაზე გვიწევს 21 საუკუნეში ლაპარაკი, მაგრამ თუ რაღაცა მაღალ და ზნეობრივ სამართლიანობას ლაპარაკობ, აქ რეალურად რუსთავიორი ვის ოდესღაც ვის ეკუთვნოდა იმას როგორ წაართვეს, ეხლა ამას თუ გავყევით, აქ ვერაფერს ჯერ ვერ გავარკვევთ საერთოდ, შეუძლებელია. აქ როდესაც ასეთ რაღაცაზე გვაქვს და მასმედიის დამოუკიდებლობასთან და თავისუფლებაზე ლაპარაკობ, აქ მხოლოდ სამართლებრივად უნდა ვილაპარაკო და არ შეიძლება რაიმე სხვა არგუმენტი არსებობდეს ელემენტარულად. თუ ეხლა რაღაცა რომელიღაც ადამიანი ჩადის დანაშაულს, მას აპატიმრებენ და შეიძლება რაღაცა
Zakaria Kuznashvili მითხრა 2 საათიან ეთერში ბატონ დავით რა ვქნა წინამდგომელებს ხომ არ აუკრძალავდით საკუთრებაზე დავასო თუ მოსამართლეებს უბრძანოთო რომ რუსთავი ორს სასარგებლო გადაწყვეტილება მიიღონ რა თქმა უნდა ვერავინ არავინ არ უგძალავს არავის დავას ეს ასია მაგრამ ჩვენ თუ ჩავხედავთ რა ზედავებია ჩვენ თუ ჩავხედავთ იმ დეტალებს და იმ საქმეს რა იმ ასე ვთქვათ პრეტენზიებს ასაც აღენებს გრიბოთ ბატონ კიბარი და გრიბოთ ასე ვთქვათ მის მხარდამჭერები ეხლა აქ ძალიან აშკარა არის რომ ეს არავითარი სამართლებრივი არგუმენტი არ არსებობს არანაირი არგუმენტი არ არსებობს სამართლებრივი იმისი რომ ამჟამინდელ პრობლემებს ჩამოართვა ეს ტელევიზია და გადაცა სხვას. არ არსებობს ასეთი არგუმენტი სამართლებრივი, ეს უჭირთ იურისტებს ამის ლაპარაკის თვითონ ხელისუფლების მომხრეების და ხელისუფლების წარმომადგენლების ძირითადად ეხა ხანდახან აი თავს რომ ძალიან ესე მიამიტად წარმოიდგენენ ხოლმე და მოდი ვაცალოთ თავისუფალ სასამართლოს. ეხა ეს რომ მართლა რეალურად დავაიყოს და მართლა სადავაიყოს, ამაზე არატყდებოდა არანაირი ამაზე არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაცია, არც ერთი უცხოელი დიპლომატი ერთ სიტყვასაც კი არ დაზრავდა. ეს იყოს მართლა სადავო სამართლებრივი. აქ სწორედ ეგ არის ლაპარაკი რაღაცა ვიღაცა კონკრეტული ადამიანები თავისუფლებას აძლევენ რომ სამართალზე სამართლებრივ ურთიერთობაზე სახელმწიფოზე და კანონებზე მაღლა დააყენონ საკუთარავი და გადაწყვიტონ რომ ამას ეკუთვნის იმას არ ეკუთვნის ამას ნახევარი ეკუთვნის იმას მესამედი აი ეს არის სახელმწიფოსთვის დამანგრეველი ასეთი გადაწყვეტილებები და ნუ ბუნებრივი ეს სიტყვის თავისუფლებაზე და თქმაც არის იმიტომ რომ პრეცედენტულია ასეთი გადაწყვეტილებები როდესაც ერთხელ ჩვენ უკვე დაუშვებთ იმას რომ ვიღაცამ გადაწყვეტ და ვის რა ეკუთვნის? მე იმ ვიღაცამ კიდე შეიძლება გადაწყვიტოს სხვა რაღაცაც მეორე დღეს. მესამე დღეს კიდე საერთოდ გადაწყვიტოს შენ ცხოვრების ღირსი. ხარ თუ არა, ან ვიღაცაც სიცოცხლის ღირსი არის თუ არა. არ შეიძლება ასეთი მიდგომა. ეს უნდა ესმოდეს სასამართლოებსაც, თვითონ ვინც ახლა გადაწყვეტილებას ღებულობს. იმიტომ რომ იგივე სასამართლო ხელისუფლების რაღაცა პრესტიჟის ნარჩენები მაინც რომ დარჩეს, მათ უნდა მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც მხოლოდ სამართლებრივი არგუმენტებზე იქნება დაფუძნებული და არა იმაზე რომ ვისასიამოვნონ და რომელ ხელისუფალს ასე ვთქვათ მოუფინონ გულზე შვებად. გასაგებია. ყოფი ვთქვათ უბრალოდ დამფუძნებლების პრეტენზიებზე რა სიტყვით გუშინ ჩვენ მოусმინეთ დავით დვალს და ჯარჯი აქიმიძეს ისინი აცხადებენ რომ სამართლიანობის ზეიმის დასაწყისი შეიძლება იყოს დღევანდელი უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება და რომ ისინი იბრძოლებენ თავისი წილის დასაბრუნებლად, ანუ იმ რაღაც ზეპირი შეთანხმების იმედი აქვს რომელიც ხალვაშთან დადეს. რა აქიმიძე და მაშინ მოდი გადავიდეთ მე მახსოვს ფიქრია ჩიხრაძე და მისი მეგობრები ედავებოდნენ დვალს და აქიმიძეს მაშინ იქით წავიდეთ კიდევ ბატონი აქიმიძე და ბატონი დვალი მშვენივრად გძნობდნენ თავს ნაციონალური მოძრაობის პერიოდში 2012 წლამდე მშვენივრად გძნობდნენ არავითარ პრეტენზიას არ აცხადებდნენ საერთოდ დადიოდნენ იქ არ გძნობდით მშვენივრადო პორტებს აჭრიდნენ იქა როგორც დამფუძნებლები როგორ აგძნობდნენ სახში რას ფიქრობდნენ და სამზარეულოში მე არ ვიცი რა ეს არ არის მაინც და მაინც ღირსეული საქციელი პირდაპირ თქვა რომ ახლა როდესაც ეს მოინდომა ხელისუფლება მწარტმევა და რა ბატონ ჯაკინიძეს და იმას დაუთმოს დაუშვათ კიბარ ხალხი ეს საერთოდ საინტერესო რაღაცა ანუ ესე იგი ჩვენ პირდაპირ ვამბობთ იცი სამართალი არაბეთ შუაში არ არის ვიღაცამ გადაწყვიტა რომ მათ ეკუთვნის საიდან ეკუთვნის მათ მოდი ასე ვთქვა თუ მოდი ასე ვთქვა მაგრამ მაშინ ჩვენ ვიდავებთ ჩვენ დავიწყებთ ვთქვა დავას მაშინ კიდე ხალხთან ბატონო სამართლებრივ არგუმენტზე აქიმიძეს მიეკუთვნებენ მას მიეკუთვნებენ თუ ალს მიეკუთვნებენ თუ ვიღაცა სხვას მიეკუთვნებენ ეს სხვა ამბავია მაგრამ აქო სამართლებრივად არც დავას და აქიმიძეს არავითარი ის არა აქვს აქ არგუმენტი მათ ხო ფული აქვს მიღებული შეიძლება იმდენი არ მიიღოს ამდენიც მათ უნდა და თან ეკუთვნოდა თუნდაც უშვებ კი რა თქმა უნდა მათაც წაართვეს მაგრამ ისინი მათ წარმოვაში იგივე ბატონი ეროსიკიც მარიშვილი გარდაცვლილი ადამიანია მაგრამ მონაწილეობდა ხო როდესაც ბალბან და აქებენზე დათმეს წილი ბატონი ეროსი დარჩა მაშინ მე ბატონი ეროსი დათმო ის წილი და საკმაოდ ძვირადაც მე ქიბარხალვარს წაართვეს და ასე ტაბელური იარაღებით გადადიოდა ხელიდან ხელში ეს რუსთავი ორი კი ბატონო რა თქმა უნდა ამას აკეთებდა წინა ხელისუფლება მაგრამ ეს რას ნიშნავს ახლა ჩვენ და გავაგზავნოთ ეს წინა ხელისუფლების ეს სახელოვანი ტრადიცია ახლა წავიღოთ ეს რუსთავი ორი ისევ ხელისუფლება და რა ვინმეს ეჭვიება ბარო ეს ტელევიზია რომ შესაძლოა იქნება კიბერხალვაში და კიბიძის თუ დვალის ხელში
ეს ტელევიზია გახდება პროსახელისუფლო, ეს ამაში ეჭვი ეპარება, მე მაგალითად ოდნავადაც არ მეპარება, ეჭვი ეს ტელევიზია იქნება ჩვეულებრივი ხელისუფლების ქმედებების გამправებელი იმ შემთხვევაში. ჩვენ დავკარგავთ კრიტიკულ მედიას, ჩვენ დავკარგავთ ესე იგი კრიტიკულ და ოპოზიციურად განწყობილი მედიის თვალით დანახულ პოპულარულ ტელევიზიას. ბატონო, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მხოლოდ ამაში მონაწილეობა ჩემის აზრით მათი მხრიდან არის ძალიან ცუდი საქმეა. თუმფლობელები შეიცვლებიან მხოლოდ ადამიანური შემადგენლობა დარჩება იგივე. თქვენ არ გამიგია, მე არც ბატონი აქიმიძის და არც ბატონი დუალის ხმა 2012 წლამდე არ გამიგია, რომ რამე გაეპროტესტებინოთ მან და რამე არ საპროტესტო არქციაზე არ მინახია და ნაციონალებთან ერთად ჩვენ ვნახულობდი იმ პერიოდში. რა ვიცი, არ გზუნო, არ გამოიყურებოდნენ ძალიან დაჩაგრულებად მაინც და მაინც. თიბარხალვაში გემაინც გაქცეული იყო და ემიგრაციაშიო წასული. და ეზენი აკაც იყვნენ და აგძელებდნენ ცხოვრებას და უცებ გაჩნდა პრეტენზია, რომ ჩვენია თურმე და უცებ ბატონი კიბარხალვაშიც აღივსო რაღაცა კეთილხელჭი პიროშობილები და კი ბატონო 50 წელს იმათ მიცემო. აი რომელ ბიზნესის კანონებს წერია ეს ხომ ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ ასე უნდა იყოს. ეს ხომ ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ აი ამათ ეკუთვნით, ამათ არ ეკუთვნით, ამან ამდენი უნდა მიიღოს. ეს არის ყველაზე ცუდი რაღაცა, რაც კი შეიძლება გაკეთდეს ამ სიტუაციაში. იმიტომ რომ თუ სახელმწიფო უნდა დაწყვიტა, ხა მე მგონი გვარს არ დავასახელებ კოლმეურნეობის თავმჯდომარე განმარტება. ეს ხლა აღარ ვიცით ყველა ვინც გადაწყვეტა და ვინც წყვეტს ასეთ რაღაცებს, ყველა ძალიან კარგად ვიცით არა? ბატონ დავით, ბოლო კითხვა მაქვს ასეთი. თუ მხოლოდ ფლობელები შეიცვალა პრეცედენტია. თუ მხოლოდ პრეცედენტია საკითხი. თუ მხოლოდ ფლობელები შეიცვალა და ფლობელი შეიცვალა და დარჩა იგივე შემადგენლობა ამ ტელევიზიის, ნუ მინუს ალბათ თქვა დირექტორი, ასე შევხედოთ ცოტა საკითხს. თქვენ ფიქრობთ, რომ იგივე გუნდი ხელისუფლების სასარგებლოდ იმუშავებს? იმიტომ რომ აიცეს პროფესია რაღაც პირადი პასუხისმგებლობის პროფესიაცა. არა, ნუ კარგი და გამოდი ასე თქვა. იგივე არ დარჩება, ვიღაცები წავლენ, მაგრამ ტელევიზია შეიძლება მე ყოფილი ვარ მომსწრე რომ ოპოზიციური ტელევიზია გახდარა საოცრად მოსახელისუფლო და ჟურნალისტების რაღაცა ნაწილი დარჩენილა ისევ და გაუგზელები ასე. ასამწუხაროდ გვაქვს ჟენ ასეთი მაგალითები, ზოგადად თქვენის ნაცვლად არ გეყებათ, იმიტომ რომ თქვენ ყოველთვის თქვენ ერთ-ერთი ინდიკატორი ხოლმე დიანა რომ აი წახვალს აიდარმე უკვე იქ ცუდადაა აი ტელევიზია საკმე უკვე ხვდები რა ხან ჩემი ხარხული. მაგრამ არიან ისეთი ჟურნალისტები, რომლებიც ეგუებიან ამას, ხო, ეხლა და აგზელებენ მუშაობას ჩვეულებრივად. ასე რომ ეხლა ვიღაცა არ დაჭება, რა თქმა უნდა, ეს ტელევიზია არ იქნება ისე ვისეთ ეხლა. მაგისტვის ხდება ეს ამბავი, თორე რაღაც ეხლა გუზენაეს სამართლიანობის აღდგენასთან რომ არ გვაქვს საკმე და უბრალოდ რომ უნდა ხელისუფლებას იხილოს მორჩილი მედია და ამის გამო ხდება ყველაფერი ეს ამბავი და ამის გამო ხდება ის გამოყენება, რომ აი რა ხან ესე იგი ნაციონალური მოძრაობა მას მედიას იმორჩილებდა და დაქვემდებარებული ყავდა და ასეთი იყო და ისეთი იყო. ახლა ჩვენ გვაქვს ყველა მორალური უფლება თითქოს რომ ჩვენ გვაკონტროლოთ მათი ტელევიზია. აი რაღაც ასეთ ლოგიკას ხედავ და ადამიანები რომელიც ვერ ხვდებიან ასეთი ლოგიკის, აი რა ვიცი, მავნებლობის, ასეთი ლოგიკის ანტისახელმწიფოებრიობის, ვარ ვიცი ჩვენ შეუძლებელია ასეთ დროს კამათი, როცა ასეთ არგუმენტებს ვიგებთ. დიდი მადლობა. აი ყველაფერი არის ძალიან ნათელი. ან ჩვენ უშვებთ იმას რომ ხელისუფლებას აქვს უბრალოდ დამოკიდებელი მედია გააკონტროლოს, ან არ უშვებთ ამას და მე მგონი ხა ამისთვის ვიბრძოდი და ერთ-ერთი 2012 წელშიც მეც რესპუბლიკური პარტიას და ყველანი ვინც ვაპროტესტებდი ნაციონალური მოძრაობის მართლობას, ერთ-ერთი ჩვენი მოთხოვნაც ის იყო რომ დამოკიდებელი მედია ქონოდა და თავისუფალი მედია ქონოდა და სასიამოვნო და ჩემ მე რომ გამიხარდება ისეთი მედია და ჩემ ზურ მხოლოდ კარგში ტყვის და სარკეროას ზღაპრებში ჯადოსნური ჩაიხედავს და ასე თქვა ყველაზე ლამაზი რესპუბლიკური პარტიაო იყვის ასეთი ხო? არა, ასეთი მედია არ გვინდოდა ჩვენ და არ გვინდა ასეთი მედია ქონდა და ვისაც უნდა ასეთი მედია რომელიც ასეთ ჯადოსნურ სარკედ ედგმება კაბინეტში, მე მგონი არ აგონიეს სასიკეთო იყოს ქვეყნისთვის. დიდი მადლობა დავით ზურაბიშვილს, ის იყო დღის ამბების ბოლოს სტუმარი დღეს.